უბრალოდ რა არის ეხა მივხვდი რომ თურმე ძალიან მდან უფრო ჭიპზე რო დაქცინი ხოლმე რა ხო, იმიტომ რომ თურმე ცხოვრებაში ამაზე უარესი რაღაცების ხდება რა. ეს კიდე გაწიეთ აქედან რა. პატა, ეხლა გითხარი რა შეასაქმე? რა ხდება კაცო? რა მოგივიდა? ხდება და რა ხდება რა, რა ხდება? ხო? ჩავიბსი. რა იყო, რა გჭირს ეხა, რა დაგემართა რა? 3 ლიტრი კომპოტი დავლიე და აბა რა, ეს მაგარია. ცხრა თუ რამდენიც იყო, რა მოხდა ეხა რა, რა იყო, რა სასაცილო ეგ არის, რა მოხდა რა? შენ ვის დაცინი, ამას უყურე, ამას უყურე. შენ საერთოდ ვინმეს როგორ დაცინი, შენ ჭიპი არ რა გაქვს, შენ ჭიპი არ რა გაქვს. მე ხო, კარგი, არა მაგ ჭიპი, მე ხო გიამიდი დასცინე. ეგ აღარ მახსოვდა, შენი ჭიპის ამბავი აღარ მახსოვდა. აბა ეხლა რა გაკეთე ეს ლაშა?